დილამშვიდობისა დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა. ქრისტის სახლის გავლენიანი ფიგურები ქართული მხატვრობით ინტერესდებიან. პირველი ქართველი, რომელმაც საკუთარი ნამუშევრები ლონდონში სწორედ ამ საუქციონო სახლის ეგიდით გამოფინა, გია ბუღაძეა. რატომ ხდება ცნობილი ქართველი მხატვრობის სტილოები მსოფლიო ბაზარზე, მხოლოდ სხვა ქვეყნის გავლით? არის თუ არა საჭირო თანამედროვე ქართული მხატვრობისთვის გზის გასაკვალად სამუზეუმო ფონდის გატანა ქვეყნის ფარგლებს გარეთ და რატომ ვერ ყიდიან ქართული მხატვრობის საკუთარ ნამუშევრებს თუნდაც ადგილობრივ ბაზარზე? ჩვენ ამ პრობლემატიკას ამსაკითხებს და გადაჭრის შესაძლო გზებს განვიხილებ დღეს ჩვენ სტუმართან. წარმოგიდგენთ ბატონ გია ბუღაძე, სამხატვრო აკადემიის რექტორს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყებ თავარი სიახლით საუბარი და იმ კონტაქტებით, რომლის გაჭრაც მოხერხდა აი ამ ბოლო პერიოდში. დიდი მადლობა. გაიცანით, ძალიან გავლენიანი ადამიანი. ეს მარტაც აი მოხდა. რაღაც გავიცარი გავარ უილიამსი გახლავთ კრისტის სახლის, როგორც ხელმძღვანელის ერთ-ერთი დირექტორი, აღმოსავლეთ ევროპის მიმართულების ხელმძღვანელი, ესეთი ერთ-ერთი ალბათ ყველაზე გავლენიანი ადამიანი საერთოდ არც სფეროში, ახალგაზრდა კაცია, ჩემთვის შედარებით ახალგაზრდა კაცი, სხვა შორის კადრებში ჩანდეს, კავასული ტრიალებს გამოფენაზე, რომელსაც განაჩვენებდით, და ეს გავარ უილიამსი გამოცნო ასე არაჩვენებულ ქართულმა ახალგაზრდა ქალბატონმა, არაჩვეულებრივ ნათია აბრამიძე კელიმ, რომელიც იქ ცხოვრობს და არის სწორედ აი კრისტის სახლის ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ექსპერტი. ძალიან აქტიური ახალგაზრდა ქალბატონი გახლავთ და სწორედ აი იგი დაინტერესდა, ამ შემთხვევაში დაინტერესა გავნახა ჩემი ნამუშევრები და მაშინ გადაწყვიტა, რომ გამოკეთებინა გამოფენა სწორედ აი ამ კლიმლენს ინსტიტუტის გალერეაში, სადაც ეს ფაქტობრივად ახალი გალერეა ჩამოყალიბდა აი ამის ბაზაზე და რომლის ხელმძღვანელი სწორედ გახლავთ აი ნათია კელი და მასთან ერთად. თქვენ ასე ვთქვათ, გზა გაჭერით, უფრო სწორედ დაიწყო თქვათ წისვლა ამ ზოგადად, ამდენად არის აი ზოგადად დაინტერესება ქართული მხატვრობის მიმართ და თუ უკვე იყო საუბარი კონკრეტული შემოთავაზება, კონკრეტული წინადადება, რომ თქვენს გარდა შემდგომ უკვე ამ ყველაფერს მოყვეს სხვა ქართველი მხატვრების გაცნობაც თუნდაც ევროპისთვის. უნდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა სწორედ ამიტომაც მოხდა, ნათია სწორედ მაგიტომ იყო ჩამოსული და რეალურად მას უნდა და სწორედ სიტუაციის ნახვა, ეს ალბათ გავასთან და დაწმებულებ გავასთან შეთანხმებით იყო უილიამს გულის ხმობ ამ შემთხვევაში, ამ დირექტორს, კრისტის სახლის დირექტორს, ერთ-ერთ დირექტორს, და სწორედ აი მას უნდა მოესინჯა სიტუაცია თუ რა ხდება საქართველოში რეალურად, იმიტომ რეალურად ისინი ამ შემთხვევაში მუშაობენ რუსულ ბაზარზე, რუსული ბაზარი მოგახსენებათ ძალიან დიდია რუსული ბაზრის, რუსული მხატვრობის გატანაზე. Ну, ისეც უნდა მოგახსენოთ, რომ მოახერხებდა სოდბის წინა საუქციო გამოფენაზე შევედით, სადაც გუდიაშვილი იყო წარდგენილი როგორც რუსული მხატვარი. ეს არ არის პირველი შემთხვევა და ეს არის ფიროსმანის ხშირად ყოფილა ასე და ძალიან სამწუხაროა ასე ხდება. და ამ შემთხვევაში თქო უილიამსის, ბატონი უილიამსის ასო ფაქტორთ ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მსოფლიო მშობლის ფიგურის დაინტერესება ქართველი მხატვრი და აქედან გამომდინარე ქართული მხატვრობით უკვე ძალიან სერიოზული რამ გახლავთ და იქ სწორედ აი საუბარში ზამშეთ ლაპარაკობდით ესე თემებზე, რომ აი ბოლო დღეს გასულ ბოლოს წინა დღეს აქ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ითქვა, რომ იქნებ აი სწორედ ნათიას ეკუთვნოდა სიდია და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ნათია, დიდი მადლობა ნათია, რომ ასეთი არაშეებული გოგო ხარ. ხო და რომელზე გადაწყდა, რომ აი გამოფენილიყო ფონდები და ჩვენი ისტორიული ფონდები და რათა შეიქმნას გარკვეული ბაზა. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე რამდენად ვიცი თქვენც ავით შემისწორეთ თუ წები. კანონში არის ასეთი პუნქტი, რომ ის ტილოები, რომელიც არის ქვეყნის კულტურული მემკვიდრეობა, არ უნდა გავიდეს ბაზარზე გასაყიდად. აი არ ცნებით როგორ ყოფილი. დიახ. რამდენად არის თქვათ მოსალოდნელი ის, რომ იგივე ეს ფონდები, რომელიც თქვენ ახსენეთ, თქვათ გაიხსნას, თუნდაც რამდენიმე ნამუშევარი, არ ვიცი თქვენ სწორებ ძანეთ, თქვათ საჩუქრის სახით, არ ვიცი, გავიდეს აი ამ ცნობილ მუზეუმებში და ამითი რაღაცნაირად დაიმკვიდროს ისე როგორც ქართულმა სახელი და არა თქვათ როგორც რუსულმა. ეცეთ რა, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და ალბათ ყველაზე სერიოზული პრობლემა ჩვენთვის რეალურად. ხა შეუძლებელი ის რას არის ფონდების სახელმწიფო საკუთრება და ამას იცავს არა მარტო ჩვენი სახელმწიფო კანონი, არამედ საერთაშორისო კულტურული მემკვიდრეობის კანონმდებლობა. რეალურად ამის გაკეთება ძალიან რთულია, თუმცა ალბათ გარკვეული მონდომების შედეგად რაღაც შეიძლებაა. ხა თუნდაც იგივე გავარ უილიამსი და ლაპარაკის დროს ასეთი აზრი გამოიკვეთა, რომ ხა ყველა მიცის, ამით უმეტეს არც სივრცეში, არც ბაზრობის სივრცეში ყველა მიცის გიგო გაბაშვილის ფენომენის შესახებ.
მათ ქონია შეხება ამ ადამიანს? დიახ, რამდენადაც მე ვიცი, მან თქვა რომ მათ შეხება ქონდა, იმიტომ იცოდა რომ მილიონი ნახევარ ფუნსტელიგათ არის გაყიდული სერიოზული თანხა, ოღონდ სკეძო კოლექციიდან არის გასული და არასახელმწიფო კოლექციიდან ხაზები და გაუსვა ამას და ეს არის ალბათ ყველაზე ძვირადღირებული მხატვარი, რომელიც დღესდღეობით ქართული წარმოშობის მხატვარი, რომელიც გაყიდულია, მით უმეტეს გაყიდულია არაკლესტის აიდით მამა, იქ რაღაცა კოორდინაცია თქვა ხდება ხოლმე. ამ იმ მოგესად ფიროსმანის გაყიდვაზე იყო ძალიან სერიოზული მუშაობა ჩატარებული, მაგრამ დაახლოებით 150,000-ით იაფად გაიყიდა, თუმცა ისიც როგორც მე ვიცი, იყიდა ქართული წარმოშობის რუსმა ბიზნესმენმა. ასე რომ უკრისტიდან იყო თუ არ ვთქვი ესეც. ეხლა მე დეტალებში ვერ შევიდე, მაგრამ რეალურად ეს მართლაც ძალიან დიდი პრობლემაა, მაგრამ მან და არის მეორე მომენტი ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრებო, აქ გასაკეთებელია რაღაცა სხვა. აი ეს რა, რომ ფენომენი ან მოვლენა, როგორც თავისი არსებით რაღაც გამოკვეთილი რაღაცა მოვლენა ქართული მხატვრობა რო წარმოჩინდეს. ამ შემთხვევაში კრისტი და ყოველშვიდ გავარ უილიამსი გვაძლევს იმის საშუალებას, თუ რა თქმა უნდა ჩვენ ვიმშავთ სწორე, რომ სწორ და ეს მიზანი მართლა თუ წარმოადგენთ ქართული მხატვრობა როგორც დამოუკიდებელი ცალკე მოვლენა, არა გასაყიდათ არმეთ გამოსაფერა წარმოადგენთ. და ეს სულად მსოფლიო მიცის რომ ქართული მხატვრობა ამას იმსახურებს, აი ამ ადგილს. მე ვფიქრობ რომ კი, იმიტომ რომ ჩვენი ადგილი, სკოლა, სისტემა და საერთოდ ეს გამოცდილება ორ საუკუნე ნახევრიანი გვაძლევს ამ საშუალებას რომ აი ეს გავაკეთოთ და თქვა იგივე ხო მე მაშინ ახლა სკოლაზე მეტად ხელმეწიფებოდა რა თქმა უნდა შემეგონა შემეთავაზებინა სამხატვრო აკადემიის ფონდის წარმოჩენა. ნუ ჩვენ საკმაოდ დიდი ფონდი გვაქვს, წარმოდით ყველა ქართველი პროფესიონალი მაღალი დონის მხატვარი მოხდა წარმოდგენილი არის ჩვენს ფონდში ან თავისი სტუდიური ნამუშევრით ან სადიპლომო ნამუშევრით და ბერნარ ვილაპარაკო ელემენტად გიგო გაბაშვილი რა ნამუშევარი გვაქვს ჩვენ. ბატონო გია, აი რატომ არის ეს პრობლემა? რატომ ვერ ყიდიან ქართველი მხატვრები ადგილობრივ ბაზარზე თავის ნამუშევრებს? თუნდაც ცავი რომ დავანებოთ, შეიძლება რომ გამოვასწოროთ. არა, ყიდვით, ხათ გარკვეული რაოდენობა იყიდება, ეხა ფაქტია, ხა 1000 მკვდარი არ არის და ვერ ვიტყვით რომ 1000 მკვდარია, მაგრამ ჩვენი ბაზარი პატარა, ქვეყანა პატარა, ჩვენ მხატვრობის სრულთა არეალი საკუთცირია galerie-ის სტატუსი. აბა თანამედროვე მხატვართა წარმატება განისაზღვრება სწორედ საზღვარგარეთ მიღწეული წინსვლებით და ბოლოს მე რამდენადაც ვიცი, ადამიანი რომელსაც ჩვენ უკვე დაახლოებით 10 წუთია ვსაუბრობთ, ჩამოდის საქართველოში და ეს ალბათ კიდევ ერთხელ ხატყობს დაინტერესებას და იმ თქვათ სამომავლო გეგმებს რომელიც მას აქვს. როდის ჩამოვა უილიამსი საქართველოში და რას გააკეთებს აქ? მე ვფიქრობ რომ ისე ჩამოსვლა ძალიან მნიშვნელოვანია ამ დონის არტ ექსპერტი საქართველოში მე არ ვიცი ყოველშვიდში ვერ ვიხსენება არ ყოფილა ზნათია და სიგავა უილიამსი ჩამოვლენა აქ. მე ვფიქრობ რომ შეიძლება დავით ბედილი ჩამოვიდეს, ეს უკვე ბერმინგემის აუქციონის დირექტორი გახლავთ, ეს საოჯახო აუქციონია, უნდა გითხრათ უკეთ იქნება როგორი საუკუნე ნახევარი არსებობს და იმედი მაქვს რომ ეს სიგავას ჩამოსვლა ძალიან სერიოზული რამ იქნება ჩვენს რეალობაში, იმიტომ რომ მაგალითად ადგილზე გაიცნოს ეს ყველაფერი რაც ხდება, ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენ ფონდებს, ამავე დროს ვაჩვენებთ ახალგაზრდა მხატვრებსაც მოქმედ მხატვრებს რეალურად აუცილებელია ეს კონტაქტი შედგეს, იმიტომ რომ რეალურად ქართულ მხატვრობას ელის საერთაშორისო სივრცე ძირძველი მემკვიდრეობა რომელსაც აქვს ღირსეული თანამედროვეობა ესე ბაზარზე რომელიც ხუში თქვით და მე მგონი სრულიად მართებულია. ძალიან დიდი მადლობა. პირობა მინდა ავიღო თქვენგან რომ ამ ადამიანს პირადად ჩვენს გადაცემაში გაგვაცნობთ, რადგანაც ჩამოვა და დაგვასწრებთ ყველა იმ პროცესს, რომელსაც ის გაივლის საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის და განსაკუთრებით ასეთი კარგი ამბისთვის. წარმატებებს გისურვებთ. გია ბუღაძე გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი.